მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ყოფილით ჩემს YouTube არხზე არიელაზე. მოკლედ, დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო ვიდეო, იმიტომ რომ დღეს უნდა შევხვდეთ ჩემ მეგობარს, რომელიც არ მინახია სამი თვე, ნუ სამი თვე რა, ივლისი, აგვისტო არ მინახია. აჰა, პრინციპი დღეს 31 აგვისტოა და დღეს უნდა შევხვდე, გავდივარ თუალინგში, ამიტომ თქვენ მოდიხართ ჩემთან ერთად, იქნება ვლოგი, როგორ შევხვდები ჩემ დაქალს და მერე უნდა გავისეირნოთ, რაღაცები გავაკეთოთ, ამიტომ თქვენ მოუყვებით მე. ასევე მეგობრებო, თუ გინდათ უფრო მეტი ვიდეო ჩემი ვლოგების, რაღაც აი რაღაც ჩელენჯები გინდათ, რაც თქვენ გინდათ გადავიღოთ, დამიწერეთ კომენტარებში, აუცილებლად დამაფოლოვეთ და დალაიქეთ ეს ვიდეო, რომ არ გამოგრჩეთ არც ერთი ჩემი ვიდეო. ჩემი ყოველი ვიდეო ძალიან საინტერესოა. მოკლედ გამოვედი, რაღაცა ძალიან ცხელა და რაღაცა მეზარება. ორი წუთი ვერ გიცანი, ვაფშე სხვა რაღაცა უნდა, რაღაცა სხვა უნდა მეცვასო. სხვა რაღაც უნდა მეცვასო, რაღაცა ვარდისფერი ის ჩამიგდო. თან მოდის ეს, ვერ ვიცანი, ვერ მივხვდი რომ შენ აღარ. ეხლა მივდივართ ავტობუსზე. ეს არის ლუსი ჩემი დაქალი, კი ცნობთ, მაგრამ არა უშავს, მაინც უნდა განახოთ. მოკლედ, ეხლა ჩვენ მივდივართ ჩვენი სკოლისთვის, უნდა მოვინახოთ ჩვენი სკოლა, რატო არ ვიცი, იმიტომ რომ მეტი საქმე არ გვაქვს, არ და ვაპირებდით ჯერ ხუალინგში წასვლას, მაგრამ ჯერ გადავწყვიტეთ გვენახა ჩვენი სკოლა. მოკლედ, მივუახლოვდით სკოლას და რაღაცა უფრო განადგურდა მე მგონი ვიდრე შეკეთდა ეს რები ყრია, ვინ დაყარა? ეს რა ხდება აქ? ეხლა შევხედავთ ჩვენ ლამაზ სკოლას, მაგრამ შეგნით არ შევალთ. არ შეგვიშვებენ, მაგრამ მაინც არ შევალ. მე არ შევალ აქ, რავი. რაღაცა მე ხუთში მეწყება, ხუთიდან ხუთს ხდემრამდე აქ ვარ. 12 საათზე დილით. ცეკვა მეწყება, იეპა, ძლივს მო. რაღაცა შეიცვალა, უფრო ჭუჭყიანი გახდა პროსტო. კაი, შიგნით შესვლას არ ვაპირებთ, ამიტომ არ ელოდოთ სხვა არაფრის სკოლის. მოკლედ, ჩვენ მივდივართ, სადაც ხედავენ ჩვენ თვალები, იმიტომ არ ვიცი სად მივდივართ. სინამდვილეში გაჩერებაზე მივდივართ, მაგრამ ეხლა სად ვართ? სად? კი, ვიცი. ვიცი, ლუსი, ყოველ დღე ამ გზით დავდივარ სკოლიდან. წამო. მივაკითხოთ მასწავლებელს. მაგრამ აი ეხლა შუაზე არა, შუა არა. ბოლო ბოლო როგორ არ ვთქვა? ანუ ბოლო ბოლო ზაფხულის ჩვენ ველოდებით 377-ს, რომელიც არ მოდის და მე მგონი მაშინ ჩავიდა ჩვენ როცა ამოვედით სკოლაში. არა მგონი. რისთვის ამოვედით სკოლაში? აი რა გვინდოდა? ეხლა ვდგავართ ველოდებით. ველოდებით. აუ მე ჩემი აი სახე აი ვიცი. მოკლედ, ჩემი აუთფიტი უნდა განახოთ, იმიტომ რომ არ მინახებია და ისე გამოვედი. ეხლა ლუსი, ამან მითხრა რომ ვარდისფერი ქვედაბოლა მეცმევაო და მოვიდა შავით. აი ვარდისფერი ქვედაბოლა. მე და ვარდისფერი უკვე შორ-შორს ვართ ერთმანეთისგან. ჩვენ ვდივართ ავტობუსში უკვე. ბიჭო რა გვაქვს? მარტო რამდენიმე წუთი ვართ გამოსულები და მე მგონი მთელი კუბანი გავჭოროთ უკვე ღადაობის გარეშე. მოვედით ჰუალინგში, ძლივს. ძალიან ცხელა. ისე ცხელა, რომ აი ვიგუდები და ვკოდები. მართლა მაგრად მცხელა და ვინანე უკვე რომ წამოვედი, მაგრამ მე წამოვედი მხოლოდ იმისთვის, რომ ეს ვლოგი გადამეღო. ესეც ვლოგს იღებს. მეც. ეს ტიკტოკერია. იცნობთ. იუთუბერი არა. მოკლედ გამოვედით, გამოვედით მეთქი და მოვედით. ეხა ალბათ შევალთ სად? არ ვიცი სად. ეხა შევალთ სკარფურში, იმიტომ რომ მე მცხელა და რამე უნდა ვიყიდოთ. ხო. იმიტომ რომ მე მოვიფიქრე ეგრე. ლუსი არ მეთანხმება არანაირად, მაგრამ როგორ არა ვეთანხმები. აი, ეთ მეთანხმება. აი წითელ ქუდაში გიყვან მანქანას გიყიდე გამოგიყვან ბევრი. წამო. დღემდე მანქანა. ჩვენი მიზანია დღეს მთლიანი ხო და მოიცადეთ, აი ესე. ჩვენი მიზანია დღეს მთლიანი ჰუალინგი მოვინახულოთ ყველაფერი, რაც არ გვაინტერესებს, მაგალითად რა? მაგალითად წითელქუდის მაღაზია. წითელქუდის მაღაზია, მაგალითად მე მაგრა არ მივახსენებ, მაგრამ ლუსის უნდა რომ მოვინახულოთ, ამიტომ ლუსის გამო მივდივართ. კი, აბა მე ხო არა. არა. მოკლედ რაღაცები ვიყიდეთ, მაგრამ ვერ გამოვაჩენ, იმიტომ რომ დამბლოკავს. ისე რომ იცოდეთ, ლეისი ვიყიდეთ და კოკაკოლა, მაგრამ YouTube-ი ამის გამო ბლოკავს და მონეტიზაციას მითიშავს, ამიტომ აი ლუსის გამო გაჩენთ, რომელიც ყველაფერი მოაქვს. და ჩემ ფულს, იმიტომ რომ მილიონერი ვარ. რაღაც ძალიან ცუდად ვიღებ მე თუ კითხავთ. ძალიან ცუდად ვიღებ რაღაცა. რაღაცნაირად. ეხა მოვედით ჩვენ მეოთხე სართულზე, აქ დავჯდებით ეხა. პროსტა ვიჯდებით, ვილაპარაკებთ და მერე გავაგზავნებთ ჩვენ გზას. მოკლედ ხალხო, მე ვერ ვიღებ რას ვჭამთ, რას ვსვამთ, იმიტომ რომ YouTube შეიძლება მაგის გამო დამბლოკოს. მე ამიყვი ესე. ამიტომ ჩვენ ეხლა ვჭამთ და ვსვამთ, მაგრამ თქვენ ამას ვერ დაინახავთ, მაგრამ დაინახავთ ვლოგის გაგრძელებას და ლუსიმ უნდა გადაიღოს ეხლა რაღაც ტიკტოკები და ვიღაცა იქ ვიღაცას კლავს. ისეთი ხმები გამოიცემა მართლა გეუბნებით. ეხლა ჩვენ ვიღებთ რაღაცა ტიკტოკს, უბრალოდ მიმაძარებენ რა თქმა უნდა. ახლიდან. იცით როგორ ფილტრი უყენია? აი ისეთი ზაღადაო. ანუ ეს ფილტრი მიყენია აქ, აი ეს ან ასახეს დადგა ზუსტად. კაი, ისო. ისე. მოკვდა ეს ვაშხაბა. გეფიცი. ცუდად ვარ. კაი, ისო. ბოლო. ბოლო. ბოლო, ოკ. სამი, ორი, ერთი. კაცი, როგორც რაღაც მონსტრი ისე ჩავიდე შვილო. მოკლედ ნორმალური ვიდეოს ნახვა შეგიძლიათ ლუსის TikTok-ზე ხო ხო, დავდებ. იმიტომ რომ მე უნდა დავდო სხვა ვიდეო. შეიძლება ეგეც დავდო. ანუ ან ჩემ TikTok-ი, ან ლუსის ნახეთ. ამას უნდა რომ ესე ვატარო. ამას უნდა რომ ანუ აი აქ დევრჩი ხა ხო ვერ გაჩვენებთ და ამას უნდა რომ ესე ვატარო. რატომაც არა? ანუ მე ფიზიკურად არ ჩამეტევა ადგილი. აი გაჩერდა. და ლუსის აქვს თეთრი ჩანგავი. თეთრი ყვითელი ზვამი. მე მოკლავდე თუ არ გაგემაცავე. შენ ჩანდა არა უშავს. თუ არ გაიხსნა მაგის ჩანდა კიდე არა უშავს, მაგრამ შვენიერი. ოი, ეს წერია? არა, არ მაჩვენებს. მოკლედ ვიყავით აქ და ეხა მივემგზავრებით კოკოლენი არ გამოჩნდა და ეხა მივემგზავრებით აქ რა ხდება? უი დამავიწყდა. უი, ლიფტს ავხსნით. What the hell სადა ვართ? ლიფტს ავხსნით. აუ რა დებილები ვართ, არა. ლიფტს ავხსნით, კაროჩე ხო, ხო და ეხა ჩვენ ჩავდივართ ქვევით, უნდა ვიაროთ. და რაღაც ტრენდები უნდა გადავიღოთ, ყველა ტრენდის ნახვა შეგიძლიათ მარტო ჩემს და ლუსის ტიკტოკში. იმიტომ რომ სხვაგან ვერ ნახავთ. და ძალიან დიდ შანსს გამატავთ. ამიტომ გადადით უყურეთ. ეხა ჩვენ ჩავდივართ. ამან გადამაღებინა ძალიან დებილობა ვიდეო, მე არ მოწონს. ეხლა ჩვენ ჩავდივართ -1-ზე. ანუ მაგ დებილობა ჩავ. აუ, მოდი აქ დავტოვოთ ჩვენი ხელმოწერები. მე არ ეს ვინ არის? მე არ მაქვს არც მე, აუ რატო არ წამოვა? მე არ მაქვს დამაქვს კამები. მოვედით. ეხლა ვიღაცა დაგვხვდებს. მოკლედ ჩვენ ეხლა ისევ ავდივართ, ჩამოვედით, მაგრამ ავდივართ და ეხლა ავდივართ მაღლა, იმიტომ რომ გვაინტერესებს რა არის კოკია, იმიტომ რომ არავინ არ ვიცით. კოკია კიდე ნავნაში მინდა რა ვიცი. რა მე ნავნაში მე არ მინდა ლუსის უნდა და მე არ ვიცი რა უნდა მე ნავნი არ მევასება, იმიტომ რომ მე ნავნი არ მევასება, იმიტომ რომ რამე რომ გეწონოს ზომები არ აღვთ, ანუ მარტო ერთი იზიდოთ და თან მე არც მომწონს დიდად ნავნაში არაფერი, მთლიანი გარდერობი ნავიდანვარ. მაკიაჟი მაკიაჟი რამდენია? მეც მანდ ვიყიდე სხვათა შორის. ვინც უყურე ჩემი ვლოგი იცის. ხალხო, კოკია ყოფილა ავეჯის რაღაც, ამიტომ აღარ გვაინტერესებს და აქ აღარ ვაპირებთ შესვლას. არავინ ეს რა არის? ჯერჯერობით. ორი ნაბიჯი მეგონა ხო არ ღადაობთ? რა არის ეს გაფიცი? ორი ნაბიჯის პუნქტადაა გაფორმებული. ორ ნაბიჯსაც აქვს ესეთი რაღაცები. რა წერია? ეგბავუდი. აქ სულ ავეჯები რატოა ვერ გავიგე. ოკეი, კაი, წავედით ჩვენ. მაგრამ არავინ არ თხოვდება აქ, არც ანა, მაგრამ ანას რო. გავათხოვებ, აქ არ ვუკიდი ნახეთ. მადლობა. მოკლედ მესამეზე, ხო, მესამეზე ავდივართ ეხა, იმიტომ რომ მოხშინი. მესამეზე ავდივართ ეხა, იმიტომ რომ მეორეზე გავიარეთ, გამოვიარეთ, რაღაცა ვიდეო გადავიღეთ. ისეთი სახადო ვიდეოა, რომ ეხა ვფიქრობ დავდო თუ არა და ეხა უკვე ავდივართ მესამეზე, მაგრამ მეორეა წერია რატომღაც არ და მესამეა. ლუსი ვაფშე შოკშია, მეორე რატოა წერია თუ მესამეა? მოკლედ ეხა აქ ვიჯექით, კიდე რაღაცები ვილაპარაკეთ და გავიგეთ, რომ აქ მოგვწყინდა, იმიტომ რომ აღარ ვიცით რა გავაკეთოთ, უკვე გამიყავით შესულები და ეხლა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მივდივარ წამოლიფტით. ეხლა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ წავალთ ვაზისწყლის სამე პარკში, სავარაუდოდ ჩვენთან რაღაც პარკი რო არის და იქ დავჯდებით რა, იმიტომ რომ ჩიფსი დაგვრჩა, რომელიც ჩანთაში გვიდევს და რავი ხო. ეხლა ჩავალთ ეხლა მოკლედ. იმენა ეს ვლოგი შედგება რაღაცა მარტო ლიფტის ჩასვლისგან და სხვათა შორის ყველა ვიდეო კიდევ ერთხელ გიმეორებთ, შეგიძლიათ ნახოთ მარტო ჩვენ ტიკტოკებში, რომლებიც იქნება მოთაგული ამ ვიდეოს ქვეშ. ესე გიყურებ. ხო, მოკლედ ავტობუსი მოვიდა, ჩვენც მოვედით და ეხლა პირდაპირ ჩავჯდებით და პირდაპირ მიგვიყვანს ლიბრეში ჯერ შევალთ ლიბრეში რა. რამეს ვიყიდით და მერე წავალთ უკვე დავჯდებით, ვილაპარაკებთ. ყველას გავსჯით, არა და უკვე რა 2 საათი ვართ, მე მგონი გამოსულები და აი მთლიანი ვაზისუბანი გავუჭავრეთ პირდაპირ სიტყვით, აი ღადობის გარეშე. მე მგონი ავტობუსი ეხლა ჩვენს გარეშე წავა. ეს მთელი დღე მიღებს რაღაცა დებილობა ტრენდებს იმენა. ძალიან ბაზი ტრენდებია. არა, ერთი ტრენდი მომეწონა. ყველა გვაჭირს. რაღაცა ჩემიც დააჭირე, ჩემი. შენსაც არ დავადებ. მე ვაფშე ელენეს ქუქარდი მაქვს. რატო ვდგავარ, რატო არ ვზივარ? მოკლედ, ჩვენ მოვედით ეხლა ლიბრეში, ყველაზე სუფთა ადგილას და ეხლა უნდა ვიყიდოთ რამე, მაგრამ არ ვიცით რისთვის შემოვედით. პროსტა შემოვედით, იმიტომ რომ მეტი საქმე არა გვაქვს და ეხლა უნდა მაინც სადღაცა დავჯდეთ და ბარემ რაღაცას ვიყიდით, დავჯდებით და ვილაპარაკებთ ახლა. ლუსიმ ეხლა უნდა მიყიდოს ეს. ხო, გამარჯობა. რა ტკბილები? ეს უნდოდა ლუსის დიდი ხანი და მე ალბათ ამას ვუყიდი ეხლა. რადგან ლუსის ამდენი ხანი მინდოდა და კიდევ თოჯინაც უნდოდა და ალბათ გიყიდი ხო? თოჯინები მართლა მინდოდა, სულ ეხაც მინდა. დიდი მანეკენი თოჯინა. ჩემგასიც უნდა ელენეს. იქნება. ელენეს უნდა. ელენეს უნდა დიდი თოჯინა. კიდე ლუსის ესეთი უნდოდა ალბათ უყიდო ესეც. ძმა რა მიმიმიშებს. ხო და კიდე ლუსის უნდოდა საღებავი სახისთვის, მაგრამ ეს ხო გამოგადგება. არა. სახის არა, მაგრამ გამოგადგება. იმისი. არ არის სახის, მაგრამ გამოგადგება. ბარს ვიღებთ. ბანი უნდა ალბათ. იმედია ბარნის გამო არ დამბლოკავს. ლუსი გვკისრობს ბარნს. Oh my god. მე ყელში მაქვს უკვე ყველაფერი ეს. რამე ახალი მინდა, აი მართლა რაც მომეწონა. რა შეიძლება ვუყიდოთ? ფუ, ეს უკვე გული მერე ამაზე მომიჭამ. მე ვაფშე არ მიყვარს. მოკლედ, წინა მაღაზიაში ვიყიდეთ ეს რაღაცები, მაგრამ და გვავიწყდა წყალი. და ეხლა მე შემოვედი წყლის სანაცვლოდ. მოკლედ, მოვედით ეხლა დავჯექით. ეხლა უნდა ვჭამოთ და ისევ გავჭაროთ ყველა. ეხლა ისევ კრუგავთ, იმიტომ რომ ყველაფერი ვჭამეთ ბარნის გარდა და ეხლა გვექნება გათამაშება ბარნის. ნუ გათამაშება რა. ეხლა ერთ ბავშვს გავაჩერებთ, ვკითხავთ, იცნობს თუ არა არიელას და ვაჩუქებთ თუ იცნობს. იმიტომ რომ მეტი საქმე არა გვაქვს, კი. დანარჩენ ბარნის შევჭამთ, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ იმიტომ რომ ჩვენთან ერთია. დავდივართ იმის იმედით, რომ ვინმე მოვა და გვიცნობს, მაგრამ არავინ არ მოსულა, არ და ანუ კი გვუყურებს ხალხი, მაგრამ არ მოდიან, არ ვიცი რატო არ მოდიხართ. ანუ მოდით არ გიკვენთ. ნაღდად არ გიკვენთ, არ ვიკბინები. ანუ უბრალოდ ხალხი გვიყურებს და ეხლა ყვიროდნენ კიდე არიელაც, მაგრამ არა, ნუ არ მოდიან, რავი. არ ვიკბინები, მართლა. ლუსი შოკშია, იმიტომ რომ ეს ბარნებით ეს დავის. ანუ მთლიან პაჩკას მე მატანს, იმიტომ რომ არ უნდა და მე კიდე მინდა რომ ანუ მოდი ეგ აი. მთლიან პაჩკას მე მატანს, არ შეიძლება. ხო, წეღარა ვიყავ, აქ ვიყავით ხო და ამას არიელას ეძახდნენ, უყვირიან და მე კიდე რა ლამაზ გვექ ლუსი ქვია ხო შენ, ლუსკა ხარ. ანუ გვიცნობენ. მაგრამ არ მოდიან და ეხლა მე მივალ გიცები. ანუ არ ვიკბინებით ხალხნო და მოდით. ეს იკბინება. ნახე. აი არა არ. ვეძებდით ერთ ფოლოვერს, რომელსაც ვაჩუქებდით ბარს და ვიპოვეთ ეს ფოლოვერი და ეხლა გჩუქნით შენ, იმიტომ რომ აი მთელი დღე მაგას ვეძებთ, ვინმე ფოლოვერი რომ მოვიდეს. აბა, კარგად. გუშინ წად გინახე, მაგრამ მსხველობდა. ნუ გზღენია, მოდი როცა გინდა ხოლმე, სულ. ყოველთვის როცა დამინახავ. კარგად. ტელეფონი კი ჩავაფეხე. კაი, ავტობუსი ლუსიმ ვერ მოასწრო ავტობუსზე წასვლა, მაგრამ აი აუშავს ზეტონი. ჩვენ ფოლოვერი ვნახეთ, მაგაზე მეტი ფოლოვერები ვნახეთ, მაგრამ რატომღაც არ მოდიოდნენ, არ ვიცი. არ მოდიან რა. ანუ ნუ გწვენიათ, მოდით. კი გაგვიკეთეს, მაგრამ არ მოდიან. ნუ გწვენიათ, მოდით, არ უკაბინებით. და ამით ჩვენი ვლოგი მთავრდება, იმიტომ რომ ლუსი მიდის და მეც მივდივარ. წავედი. აბა. სექტემბრამდე თუ კიდევ რა სექტემბრამდე წიგნები უნდა ავიღოთ რამდენიმე დღეში. კარგად. მოკლედ მორჩა ჩვენი ვლოგი. ჩემი ვლოგი დამთავრდა და ეს ჩემი აზრით მაგარი დრო გავატარეთ, იმიტომ რომ 4 საათი ვიყავ გარეთ თუ 3 თუ რაღაცა ეგრე. ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, დამაფოლოვეთ, დალაიქეთ ეს ვიდეო და ელოდეთ სხვა ვიდეოებს, უფრო საინტერესოებს, უფრო მაგრებს, ვლოგებს, back to school-ებს, back to school-ია მალე. ამიტომ ახლა ყველას გემშვიდობებით და ხო, გემშვიდობებით ყველას. ბაი ბაი.